ისევ სტიქია, რომ თბილისის გარდა სერიოზული ზიანი რეგიონებსაც მიაყენა. პარლამენტის თავმჯდომარე კახეთში მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მომხრე სტიქიით დაზარალებულებს შეხვდა. მაშინ როდესაც დახმარებას რეგიონში ასეულობით ოჯახი ითხოვს. ახმეტა, ლაგოდეხი, გურჯაანი, სამივე რაიონი სტიქიის ზონა. დატბორილია ათასობით ჰექტარი სახნავსათესი, მიწა და ვენახი. გლეხებს მოსავლის გარეშე დარჩენა ემუქრებათ. აჰ, დატბორილი გვაქვს, ბოსტანი დატბორილი მაქვს, მარწყვებით გამოდონა მარწყვე და მარწყვედან ცარიელი ვარ. ჩემი ქმარი ნაციონალია, სააკაშვილი უყვარს ძალიან, უზომოდ. ტელევიზორში სააკაშვილს უყურებ, ჩემ ქმარს საწნევა აღარ აქვს. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ თინა ბერიკაშვილისგან განსხვავებით, მის მეზობელ იზა უსეინაშვილს დღეს მაღალი რანგის სტუმრები არ მიუღია. მასთან მხარის გუბერნატორი მხოლოდ მას შემდეგ მივიდა, რაც პარლამენტის სპიკერი დედაქალაქში გააცილა. მოვითხოვ უკვე რომ გამიყვანონ აქედან. სხვანაირად არ არსებობს, აქ ნამყოფია კომისია, არის ბერჯენ მოსული, შემოწმებულია ჩემი ბინა და იციან რომ აი როგორადაც არ უნდა მისცენ კალაპოტი ამ ხევს არა, ეს წყალი მაინც ჩემთან მოვა. ჩვენ ყველა რაიონში უკვე დავადგინეთ სად რა გვაქვს დაზიანებული, ახლა მიმდინარეობს ამის დათვლა და თან პარალელურად მიმდინარეობს მუშაობები. კახეთის სამ რაიონში დახმარებას ასეულობით ოჯახი ითხოვს. წყალდიდობამ ზოგის მოსავალი შეიწირა, ზოგის ვენახი. ზოგსაც საცხოვრებელი სახლის პირველი სართული დაუზიანა. დავით იმისა, რომ სტიქიისგან მიყენებული ზიანი მართლაც დიდია, მიუხედავად ამისა, სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს მიყენებული ზიანი და ზარალი მთლიანად აღდგეს და ანაზღაურდეს. სოფელ ჭაბუკიანის მკვიდრებისათვის ახლა ყველაზე დიდი პრობლემა არა დატბორილი ვენახები, არამედ სახლებია. ათეულობით მოსახლეს დაეხოცა ფრინველი, წყალი შეუდგა ავეჯს და საყოფაცხოვრებო ტექნიკასაც. კრედიტი ქონა გამოტანილი 3000 ლარი, გოჭები ყვამდა ჩამოყვანი და ერთი სალი აღარ იყო, 16 სალი გოჭი იყო დახოცილი შინა. ამას პირივად რით გავისტროთ ეს კრედიტი ჩვენე? თუ არავინ არ დაგვეხმარა შვილო, 20 წელიწადია დიაბეტი მაქვს, არაფრის თავი არა მაქვს. კიდე შამოვიდა ამაზე, იდინა ამაში, იდინა და შევიდა ამაში თავი. ამის იქიდან კალიდორის პადვალია, ისიც ისევე სავსეა. კახეთში ზარალი ამ დრომდე არ დაუთვლიათ. წინასწარი მონაცემებით ის რამდენიმე ასეულ ათას გადააჭარბებს.